ავტორის რწმუნებით, ნამდვილ ამბავზე დაწერილი პიესა ბერნარდა ალბას სახლი ესპანურ სოფელში ვითარდება. გარსია ლორკას ბოლო პიესაში, რომლის გამოქვეყნებიდან ავტორი ორ თვეში დახვრიტეს, მთავარი გმირების უმრავლესობა ქალია. პიესის ინსცენირება ხოსე მანუელ მორასა და კარლოტა ფერერის ეკუთვნის, სადაც მამაკაცის მსახიობების გუნდი პლასტიკურ ინსტალაციებს დგამენ და ესპანელი ხელოვანის მემკვიდრეობას პატარა სცენებით გვახსენებენ. ეს ქალებზე თავად ასრულებენ, რადგან სტერეოტიპებთან ბრძოლა მათი გამოწვევაა. ფედერიკო გარსიას სიტყვებით, ამეტყველებული მამაკაცი მსახიობები ხაზგასმით გადმოსცემენ ქალის ნაზ, სუსტ და მგრძნობიარე არსებას, რომელიც მამაკაცად გაჩენას ნატრობს თავისუფლებისთვის. მიხარია, რომ ამ ფესტივალში მივიღე მონაწილეობა. არაჩვეულებრივი პუბლიკა იყო. სპექტაკლი ძალიან კარგად მიიღეს. საქართველოში პირველად ვარ, აქ აურობა გასაოცარია. რაც შეეხება სპექტაკლს, სპექტაკლის მთავარი სათქმელია, რომ ქალმა არასოდეს უნდა იგრძნოს თავის სუსტ სქესად და დაჩაგრულად. ლორკა ეს არის ბრწყინვალე, გენიალური ავტორი, რომელსაც უნდოდა, რომ ადამიანის არამარტო სქესთა შორის გათანაბრება მოეხდინა, არამედ იერარქიების, ფენების გაერთიანებაც. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ამ სპექტაკლით შევძლებთ ელით ამის გამოხატვა. სპექტაკლი ძალიან ფემინისტურია. ვფიქრობ, რომ ეს რეჟისორი ნამდვილი გენიოსია, რადგან მან მოახერხა ისეთი ფორმით წარმოეჩინა ქალები, თან იმ დროის ქალები, რომელთა შესახებაც ლორკამ დაწერა. მე ამ მომენტში არა ლორკას წარმოსახვის ქალებზე, არამედ მათზე ვსაუბრობ, რომლებიც თქვენ უკვე იხილეთ. ამიტომაც მათი განსახიერება ჩემთვის და ჩემი დასის წარმომადგენლებისთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო. მიუხედავად ენის ბარიერისა, ვფიქრობ, რომ სპექტაკლის საზოგადოებამ კარგად მიიღო. მე მგონია, რომ ჩვენ ახლა ნახეთ ძალიან უცნაური სპექტაკლი, რომელსაც არავინ არ ელოდა, იმიტომ რომ ყველას გონია, რომ რადგან არის გარსია ლორკა, რადგან ესპანელები თამაშობენ, ამიტომ უნდა იყოს ვნებების კორიანტელი, რაღაცა ფეთქდებოდეს სცენაზე და აი ინგრეოდეს ყველაფერი. და ამ მსახიობმა ეს სულ სხვანაირად გადაწყვიტა. ვნებები იყო შიგნით, რაც ახასიათებთ ესპანელებს. როგორი რთული წარმოსადგენიც იყო თანასწორობა ქალსა და მამაკაც შორის, როცა პიესა დაიწერა 1926 წელს. ისევე რთულად დასაჯერებელია, რომ დღესაც შეიძლება ადამიანი ჯალათის მსხვერპლი გახდეს პოლიტიკურ თუ სოციალურ კონტექსტში, აღნიშნა კარლოტა ფერერმა ერთ-ერთ ინტერვიუში. ქორეოგრაფიული ელემენტებით დატვირთულ სპექტაკლს კი რეჟისორი რენე მაგრიც უძღვნის. საოცრება რა არის, რომ ძალიან კარგი მხატვრული ხერხებით, მაღალი მხატვრული გამომსახველობით არის ეს ყველაფერი ნათქვამი. იმედი მაქვს, რომ ჩვენი საზოგადოებისთვის რაღაცის მომცემი იქნება. უსაინტერესო კი ეს ძველი, აი ეს ლორკას დროინდელი, დღევანდელი აქტუალობისთვის ინტერპრეტირებული სპექტაკლი, რა თქმა უნდა, საოცრად საინტერესოა და აქტუალური დღეს. მე ბერნარდ ალბასთან ძალიან სერიოზული დამოკიდებულება მაქვს, იმიტომ რომ დაიწყოთ იქიდან, რომ ჯერ კიდევ სკოლის მოწაფემ ნახე ბატონი თემურ ჩხეიძის მიერ დადგმული სპექტაკლი ამ ჩვენ საყვარელ ძვირფას რუსთაველის თეატრში. ძალიან კარგი სპექტაკლი, სადაც ქალ ბატონი სალომე ყანჩელი თამაშობდა ბერნარდ ალბას და მთელი თაობის საუკეთესო ქალ ბატონები მსახიობები. შემდეგ უკვე ისე მოხდა, რომ ბატონმა გოჩა კაპანაძემ დადგა ბერნარდ ალბას სახლი, სადაც მე ვთამაშობდი ბერნარდ ალბას სახლს და დღემდე ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი როლია. სპექტაკლი ეს არ არის ბერნარდა ალბა სახლი მიხეილ თუმანიშვილის სახელობის ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი საჩუქარის ფარგლებში რუსთაველის თეატრში დაიდგა.